თუ ახლახან ბიზნეს წილი შეიძინეთ, ფრთხილად, შეიძლება სხვისთანაც ციხეში ჩაჯდეთ. საქართველოში ხშირად ბიზნესს ყიდიან საკუთარი დანაშაულების და ფარული ვალების მოსაშორებლად, ან თუნდაც გათეთრებული ფულის დასამალად. თქვენ გონიათ რომ ახალი მფლობელი ხართ? პროკურატურისთვის კი თქვენ შემდეგი ხართ. წინა მფლობელის ხელმოწერა დღეს თქვენს პასუხისმგებლობად ჩაითვლება. სანამ თქვენ მოგებაზე ოცნებობთ, გამომძიებლები უკვე ეძებენ იმ ნაღმს, რომელიც თქვენმა წინამორბედმა დატოვა. ერთი შეცდომა და თქვენი რეპუტაცია, ქონება და ოჯახის მშვიდი ძილი წარსულს ჩაბარდება. გამოსავალი არის მხოლოდ სრულყოფილი იურიდიული აუდიტი. ჩვენი 33 წლიანი გამოცდილება, საქმეების 96%-იანი წარმატება გვაძლევს უფლებას ვთქვათ, ჩვენ ვხედავთ საფრთხეს იქ, სადაც სხვები მხოლოდ ციფრებს ხედავენ. ნუ დაელოდებით სპეცრასმს თქვენს ოფისში, სანამ ხელს მოაწერთ დოკუმენტს, დაგვიკავშირდით ჩვენ.